ჩვენ ამ ძალიან გამბედავა ჟურნალისტებმა უკვე საშუალება დაგვიმეგობრდა და დაგვიაზრებინა ის თუ რამ ხელა ბოლოტებასთან ქონდა საქმე 2008 წლის აგვისტოში სახეები, რომელსაც აბსურდებზე ვხედავთ, სამხედროები, რომელიც წინააღმდეგეების მახსენებს ერთადერთ რომ ისტორიიდან დაგვიმეგობრდა სწორი დასკვნები, რომ მე დარწმუნებული ვარ ჩვენი მეუბრების მხედრული სული, რომელიც გაუტეხელი ასწლეულების მანძილზე მომავალშიც იქნება საფუძველი ჩვენი ქვეყნის განვითარების, ჩვენი დამოუკიდებლობის შენარჩუნების. ჩვენ თავიდან აწუხებს ამ წარადგენებს, რაც გადავიტანეთ და რაც მისი სიმძარეს არ ჩამკლავენ, კიდევ უფრო სამრავლო ეს ადამიანები, რომლებიც დაგვიმოწეს სიცოცხლე შეტანის სამშობლო და ნაშოვს კონკრეტულად დაკარგული ტერიტორიები, რომლებიც გამოფენის ორგანიზატორებს და მადლობა გადავხატო კონკრეტულად ყოველთვის უნდა ყოველთვის მოთავებს ჩვენ თავებს კონდეს იმის მუდმივად შეხსენები და თვალნათლებრივი შესაძლებლობა თუ რა ხდებოდა 2018 აგვისტოს უმძიმეს დღეებში საქართველოში რომ ეს იყო ჩვენი ქვეყნის ოკუპაცია ჩვენი ტერიტორიების დაპყრობა რუსეთის შეერაღებული ძალების მიერ და ჩვენ ვერასდროს ვერ შევეგუებით ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების მიტაცებას. ყველამ უნდა ნახოს ის ტრაგედია, რაც ხდებოდა ჩვენ ქვეყანაში. ეს არასდროს არ უნდა გაამეორებს იმედია ჩვენ ცხოვრების ისტორიაში მსგავსი კადრები აღარ ეს არ გამეორდება. აქ არის ყველა რეალური დოკუმენტები იმისა, თუ რა უბედურება ტრიალებდა ჩვენ ქვეყანაში. ამით ჩვენ ვცდილობ გავიხსენოთ ყველა გმირები, ვინც შეწირა. ის შეტია სიცოცხლე ჩვენ ქვეყანას და ის ჟურნალისტები, რომლებიც დაიღუპა. მუზეუმ 60-ანა არის, რომ ჩვენ შევაგრო თანამედროვე ისტორიასთან დაკავშირებული ექსპონატების ყველანდელი გამოფენა სწორედ ამის ნაწილია. ამ ყველაფრის ანალიზი, ინტერპრეტაცია ისტორიკოსების საქმეა, ხოლო ჩვენ შევეცდებით, რომ თანამედროვე ისტორიასთან დაკავშირებულ ექსპონატებს თავი მოუყაროთ.